هو شنو؟ هلا ხო, هو სადაც დადიხარ ხოლმე? ახლა კარტი სამუშაოდ იქარი, დოკუმენტები რა მოგივიდა გული რო გადამიცანებ ძინარეს, კაცო. ხო იყავი იმ დღეს ჭავჭავდის 33-ში. გამენიას ხო? აა, იქა ვინ შენი სადაც სუბკონტრაქტორია? რა სიმაც გული გადამიქანე, კაცო. ვერ გავიგე რა სიმოვნებოდი, ახლა გავიღვიძე. აა, სუბკონტრაქტორი ვინ თქავს დაქირავებული შენი? ვინ გიკეთებს მაგ სამუშაოს? რა მოგივიდა კაცო? იქრო არის ვინც ერთა, ხო? ხო. ო. ჩაჭავდი. ჩაჭავდი. ხო, მან და უცებ გავით. მე გული გამისკდა. მე რა ვიცი, შენ ვინ ყავს კონტაქტები გამაკეთები ეს და გაგიწერეს და ხა მე რა რამე. მე რა ვიცი, ყველა ფერს ვინ აკეთებს. ხო, ხო, გადამიცან. და რა უნდა ეხლა მიხსენე შენ და. აი, ჩვენება უნდა ჩამოგართვათ. სად და როგორ? რას? უცხოელი ადვოკატი უნდა ავიყვანოთ და მას შემდეგ თქო ვერ გავიგე აგენტას რას. ოხ, მე ეგრეა. ნუ, ანუ, ეს რაღაცა კითხეს ასვამე, დავი. ხო, კაცო. აი,